წითელ ფერზე? გონი გაიჭედა. და რას ნიშნავს? წითელი ფერი, ხო? არ გაიჭედა ეს. ხო იცი, როცა არ უნდათ ლაპარაკი ჭედავს როგორ. მოკლედ, წითელი ფერზე. ფერებზე ვამბობდი, ხო აი წითელი ფერი ზოგადად მომწონს, კი, და რას ნიშნავს ფერები? ანუ წითელ ფერზე აინტერესებდა ნინას რომ ხო ეს გამაღიზიანებელი ხო უფრო გამაღიზიანებას ხო იწევს წითელი ფერი. იწევს სიფხიზლეს, კი. სიფხიზლეს იწევს. არის ერთი შემთხვევა იყო ციხეში, ანუ ძალიან ღიზიანდებოდნენ წითელი ფერით იყო რაგრასკილი ციხე თუ როგორც მახსოვს ერთი ისტორია მაქვს მონასტერი და ადამიანები ღიზიანდებოდნენ და თურმე ის ფერი იყო მაგის მიზეზი წითელი ფერი. აი თელზე ხარიც არ ღიზიანდება სადღაც ესპანეთში რო იცი. ხარების თუ რაღაცა. წითელი ფერების გამინდა რომ ავიღოთ ყველაზე წინაი წამოწეული. ანუ ყველაზე აქტიური ფერი არის. აი მაგალითად გაფრთხილების ნიშნები რატომ აიწითებთ? მოანიშნებს საშიშროებას, რომ ფრთხილად უნდა იყოს. ჩაკრებში თუ ავიღებთ ენერგეტიკულ ცენტრებში წითელი ფერი არის თავდაჯერებულობის ცენტრი, სადაც მძინარე გველი არის კუნდალინი განთავსებული და როდესაც წითელი ფერიდან ავდივართ ზემოთ ის ფერამდე, ჩვენ ვიღებთ გასხიოსნებას. წითელი ფერი მაგალითად დაკავშირებულია ანუ კოკა-კოლაში ატომა ბიზნესში. აი დაკავშირებული თავდაჯერებულობაში ძალასთან, ენერგიასთან არის აი სამყაროს აღთქმა მარკეტინგულ ფერში. მარკეტინგული ფერი არის წითელი ფერი, რაც მენიშნავს იმას, რომ წითელ ფერში განწყობილი ამ სამყაროში არის მთლიანად შემოსული და ის არის მოტივაციური, არის ძლიერი, შეიძლება გამოხატავდეს უფრო მეტად სიმამაცესაც კი. სიმამაცე იმიტომ, რომ ძველ რომში წითელი ფერი ეცოთ ჯარისკაცებს, წითელი მოსაცხამები იქეთად სუპერმენსაც წითელი ფერი აქვს. ნუ ბევრი ძალიან დამოკიდებული სხვადასხვა გაგება არსებობს. წითელი ფერი მაგალითად წითელი ეშმაკი ესეთი გამონათქვამით არსებობს, რომელიც ყველაზე დაბალ სულ მდგომარეობას მიანიშნებს განუვითარებელ მდგომარეობას. სხვადასხვანაირი. ხო, მაგრამ მაინც არ მიყვარს წითელი ფერი. წითელი ფერი მანჩესტერ იუნაიტედში. რაც არ უნდა მარკეტინგული იყოს. ხო. ჯოჯოხეთის ხო წითელ ფერშია დახატული. ვებფინჩში. მოკლედ გასაუბრებად საუბრობდით ონლაინ. უნდა მოიმზადოთ ტექნიკურად და გონებრივადაც ონლაინ. როდესაც გვაქვს, არ უნდა იყოს შეფერხება მაგალითად გადმოვწეროთ Zoom-ი, გადმოვწეროთ Skype-ი, ის პროგრამა, რომელიც საჭიროა შეხვედრისათვის. მოვაწესრიგოთ კამერა, მოვაწესრიგოთ ხმაწინას და შევამოწმოთ ეს მდგომარეობები გამართულობა. ასევე უნდა შევიცნოთ ჩვენი სისუსტეები და უნდა გადავქნათ ისინი ჩვენ ძლიერ მხარეებში. მაგრამ როგორ უნდა მოახერხოთ ეს? ჩვენც თავის შენი და შენ გეცოდინება მთლიანად ეშმაკი და მთლიანად ღმერთი. არისტოტელე. თუ კითხავენ რომ თქვენ სუსტ მხარეებზე რა იმეს, უბრალოდ განეცხოთ პოზიტიურად და თქვით რომ კი, ეს სისტემა მაქვს, მაგრამ მუშაობ ამის დაძლევისთვის. ყოველდღიურად მაგალითად ვაკეთებ ფსიქოლოგიურ ვარჯიშებს, მედიტაციით ვკავდები რაიმე მსგავსი. უბრალოდ უნდა ახსენოთ რომ კი, ეს სისტემა აქვს, მაგრამ მე ამისთვის მუშაობ, ვკითხულობ ამ ლიტერატურას, ვიღებ ამ კურსს და სხვადასხვა. ანუ არ დამალოთ სისტემა. არ არსებობს ადამიანი, რომელსაც პატარა სისტემა მაინც არ ჰქონდეს. უნდა ვიყოთ საკუთარი თავი. მიყავთ საკუთარი თავი. ყველა დანარჩენი უკვე დაკავებულია. რას ნიშნავს ეს? ეს არის ოსკარ უაილდის სიტყვები. რაც მენიშნავს იმას, რომ ადამიანს როდესაც უყვარს საკუთარი თავი, ეს თავდაჯერებული, რომ ის არის კარგი, ის არის ყოველად ყველაფრის კარგის ღირსი, ის არის ლამაზი მშვენიერი და ესეა სინამდვილეში, რადგან ბუნება არ უშევს შეცდომებს, თუ გავიხედებით. ყველაფერი ჩვენს ირგვლივ არის ლამაზი, რადგან მუშაობს გონებრივი, ღვთაებრივი გონი, რომელიც ამ ყველაფერს ქმნის. და ჩვენ როდესაც სარკეში იხედები და ფიქრობ ხარ უშნო, ეს უბრალოდ არასწორია, რადგან ბუნება ვერ შექმნის შენ უშნოს.
მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიყოთ ის ადამიანები რომლებიც გზნობენ საკუთარ თავის სიყვარულს და შემდეგ ჩვენ ყველა შევიყვარეთ და ყველა ჩვენ შეგვიყვარეს. სიყვარული ეს არის ვიბრაცია, რომელიც უნდა ატარებდნენ ყველგან სადაც არ უნდა წახვიდეთ. და ყველა მდგომარეობაში უნდა არჩიოს თავდაჯერებულობა და საკუთარი თავი. მაგრამ ეს არის ეგოიზმი. ეგოიზმი არის ის, რომ გიყვარეს ხოლმე საკუთარი თავი, მაგრამ სხვებისთვის არ გქონდეს რაიმე ღირებული მისაცემი და სხვებზე მაღლა გეჭიროს თავი, რადგან სინამდვილეში ყველაფერი არის ერთი ვიბრაცია. ჩვენ მხოლოდ ხორცით განსხვავდებით, ჩავიხედებით სულიერ სამყაროში, დავინახავთ იმას, რომ ყველა ერთი წყაროდან მოვდივართ და ის განსხვავებები, რომელთაც ჩვენ მიწირად აღვიქვათ ფინანსური თუ სხეულებრივად ფიზიკური, გენეტიკური, სრულიადად არ არის რეალური. რეალური რომ იყოს, ეს იქნებოდა მუდმივ და არ დაჭკნებოდა ლამაზი სხეული. თუმცა სიძულეშიც ლამაზია. უნდა იყოს საკუთარი თავი, წამდე საკუთარი შესაძლებლობების და ვისაუბროთ ისე, როგორც გამარჯვებულები. პოზიტიური დამოკიდებულება, რომელიც წინაზე ვახსენე. ვახსოვდეთ თქვათ მადლობა. მადლობა ეს არის ის მაგიური სიტყვა, რომელიც ბავშვობიდანვე გვასწავლიან, რომ რაღაცას რომ მოგვაწოდებენ და გვაჩუქებენ, დედა გვეუბნება, რომ აბა რა უნდა თქვა? მადლობა. ერთ ბავშვს რაღაცა ვაჩუქე და დედამ უთხრა, რომ რა უნდა თქვაო და ამომხედა ესე შემხედა თვალებში და მიყვარხარო. ხო და ეს იყო საუკეთესო მომენტი. მადლობა და მიყვარხარ ძალიან კარგი სიტყვა ამასაც. უნდა დავტოვოთ დადებითი შთაბეჭდილება ადამიანზე, რადგან შთაბეჭდილებები უფრო დიდი ხანი გაყვება ადამიანს და შეიძლება სიცოცხლის ბოლომდეც გაყვეს, ვიდრე ის თუ რა უთხარით, თქვენ თუ როგორი კარგი ხართ ამ ვაკანციისას. შთაბეჭდილება ეს არის უკურავი რა. და ასევე მნიშვნელოვანია სხეულის ენა. სხეულის ენა არის ქვეცნობიერი საუბრის ენა. მაშინ, როდესაც ჩვენი პირი არ საუბრობს ჩვენი სხეული. აი მაგალითად მოსაცილ ოთახში რა სხეულის ენა შეიძლება შენიშნოს. ზოგი ნერვიულობს, თავზე ხელებს იწვევს, ზოგი გადი გამოდის, ზოგი ტელეფონს აიღებს, ჩაიხედავს რაღაცას. ანუ ნერვიულობის დროს ადამიანმა არ იცის თუ რა უნდა გააკეთოს. და რას მიანიშნებს ეს? რას მიანიშნებს თქვენ როდესაც არ იცით ნერვიულობის დროს რა გააკეთოთ? ეს იმას მიანიშნებს, რომ თქვენ ნერვიულობის დროს ისაც არ იცით თუ რა უნდა თქვათ. თუ თქვენ სხეულს აკონტროლებთ და თქვენ გონებთ და თქვენ გაუგზავნთ გონებას, თქვენი სხეულით მესიჯს, რომ თქვენ ხართ თავდაჯერებული, ზოგი ამას არასდროს არ გქონს და უკუღმათაც არ გქონს სხეულის ენას და გონიათ რომ სხეულის ენა არის მხოლოდ იარაღი, რომ გაიგო ადამიანი რას ფიქრობს, მაგრამ ის უფრო დიდი იარაღია, რომ თქვენი გონება მართოთ სხეულით. თუ თქვენ რაღაცა სისუსტე შემოგაწვათ, არ ხართ თავდაჯერებული, დააკვირდით თქვენ სხეულს. თუ ხელები გადაჯვარედინებული გაქვთ, ჩაკეტილობას ნიშნავს, გახსენეთ ის და დაგეკით როგორც სუპერმენი. მაგრამ როდესაც თქვენ სხეული მომაჯვებულია, ტვინი იწყებს ფიქრს, ისე როგორც გამარჯვებული, ისე როგორც თავდაჯერებული. ან თქვენი გონები საკონტროლებს თქვენი სხეული და თქვენი გონება აკონტროლებს თქვენ სხეულს. ეს ორი ერთმანეთში სინქრონში არის ძალიან ძლიერი ძალა. როდესაც როდინისთვის დაჯდებით, მოათავსეთ кейსიან ჩანთა სავარძლის მარცხენა მხარეს. ეს შეამცირებს უხერხულობას, როდესაც ინტერვიუისთვის ხელის ჩამორთმევა და პირადი ნივთების დაჭერა მოგიწევს. ეს არის ესეთი უბრალო რა, რასაც არ უკვდებით ხოლმე. ჩვენობით მივიდეთ გასაუბრებისას, სწორედ მარჯვენა ხელში გიწევთ და გამოგეწვიან ხერს, უერ ჩამოერქმენ ხერს, ან რაღაცა იწევს ძალიან დიდ უხერხულობას ხოლმე და მოინზადეთ ამისთვისაც, ან თქვენ შეხვდათ იფიქრეთ, როგორ განანაწილოთ ეს ყველაფერი ნივთები, როგორ იყოს თავისუფალი ამ ნივთებთან, თანაც დაკარგოთ ის. ხელის ჩამორთმევა. აი ნოკიადან და ეს ხმარო ის მოდახოვნე და ჩართავდი და მე სნეიქს რო თამაშობდი ხოლმე რა. ყველაფერს ჩამოვარდნოთ ხელი, გავიგნოთ და თავი დავუყოთ. ხელის ჩამორთმევა ახლა ამ კოვიდის დროს აღარ არის. ახლა ერთმანეთს ცემენ, მუშტებით.
თუმცა იმედია დაბრუნდება ხელის ჩამორთება. გაჯობია სასიამოვნო ამანდილოსანს ხელზე ჩამოართვა და მეამბურო. ყველათ უნდა ჩამოართვათ ხელი ეს თავდაჯერებულობას გამოხატას, უნდა გავიღოთ რაც მეგობრულობას გამოხატას და თავი დაუკეთოს თავაზრებას გამოხატას. ოპერატორის ყოვლისა და უმთავრესი. არანაირი სრულად მიღწევა სკამზე. აი თლიანად რომ მიიღწევიან ხოლმე და ჩაწვევიან რაღაცას. აი ეს იმ შემთხვევაში თქვენ როდესაც გასაუბრებაზე ხართ რა. ზოგი უნდა იყოს სწორი გამართული. ოტრამ გადაიხარა წინაც მიანიშნოს რომ თქვენ ჩართული ხართ თლიანად ამ საუბარში და ვისმენთ კარგად, აი ინტერესით უსმენთ და სრულად არ უნდა დაიხსნათ სავარცხელს. თლიანად არ უნდა გაიშალოთ, ამას შეიძლება მოგეჩვენოთ მოსაწყენი ან უინტერესო. ან თლიანად წამოწვევიან ხოლმე რაღაც. მოკლედ, დადեք ყარად, სხეული გამართული, წინ წამოწეული და ღიმილსაც თუ დაუმატებთ, თავსაც დააკნებთ შეკითხვებზე და მიანიშნებს თქვენი გამომეტყველები ჩართული ხართ საუბარში, ძალიან მომგებიანი იქნება. ბოდიშით მწერენ და გავთიშო ხმას. მოერიდეთ ხელების გადაკვეთას ან ნივთის კალთაში განთავსებას. ერთშობილები მიანიშნებს თავდაცვაზე, ნერვებსა და თვითდასაქმების აუცილებლობას. აი მაგალითად ხელებს რო გადაკვეთენ ხოლმე ან ძალიან მარტივი მისახვედია ეს ყველა მიცის. ხელებს გადაკვეთათ მიანიშნებს რომ ჩაკეტილი ხართ. არ ხართ ზარდო გასეთ პასუხები ან იმდენად ჩაკეტილი ხართ რომ თქვენ შეიძლება იცრუებაც კი. რა სწორი პასუხი გაცეთ. ნივთების კალთაში განთავსებაც მნიშვნელოვანია. ყველაფერს რომ დაიყრიან კალთაში, ეს ბლოკავს სხეულს, ქვეცრობიერად მიანიშნებს იმას, რომ ამ ადამიანის მოუწესრიგებელი არის აყრია საქმეები და არის ის როგორ და სად დაალაგოს ეს საქმეები. რაც შინაგანად ის გარეგნულად და რაც გარეგნულად ის შინაგანად. ესეთი პრინციპი არსებობს ჰერმეტიციზმში. მოკლედ, ქვეცნობიერულად გავიგოთ ადამიანის ჩვევები და გამოკიდებულება. ერთშობილები მიანიშნებს თავდაცვაზე, აი ნერვებზე, ცოტა აგრესიულობასაც კი, ან თავდაუცველობაზე და თვითდასაქმების აუცილებლობაზე. თვითდასაქმების აუცილებლობა ნიშნავს იმას, რომ განწირული ხართ. ეს კომპანია ვერ გამიღოს კარები, მე რაღა ვქნა, სხვა კომპანიები აღარ არსებობს. ეს ფიქრი არის ნაკლებობის ფიქრი და ნაკლებობის ფიქრი არის სიღარიბის ფიქრი. როდესაც ერთი კომპანია არ გიღებს კარებს, ან გიხურავს კარებს, ძალიან ბევრი კომპანია არსებობს, კიდე სადაც თქვენ შეგიძლიათ სადაც თქვენი ბედი. ხო, სკამი მნიშვნელოვანია და არ უნდა მოისროლოთ ინტერვიუს დროს. ფეხების და ხელების გადაჯვარედინება. გამოხატავს ჩაკეტილობას. ექსპერტთა უმეტესობა ეწინააღმდეგება ფეხების და ხელების გადაჯვარედინებას. თუმცა ხანძრულ ინტერვიუს დროს ეს დასაშორება. თუ 40 წუთი არის ოქროს ნომერი, დრო, როდესაც თქვენ უნდა შეეცადოთ, რომ ძალიან გამარჯვებული პოზიცია დაიკავოთ, გამართული პოზიცია დაიკავოთ, მე რაც გითხარით, რომ თავდაჯერებულობის მესიჯები გააგზავნოთ ქვეცნობიერულად და მხოლოდ 40 წუთის შემდეგ შეგიძლიათ მე უკვე შემოუშვათ ცოტა თავგადაჯვარედინება ხელების რაღაცის ის. იმიტომ რომ პირველი შთაბეჭდილება არის ყველაზე მნიშვნელოვანი. პირველი შთაბეჭდილება ის 40 წუთის შემდეგ ადამიანი უკვე თავის მექანიზმს თუ დასაშვებად ხდის, რომ თქვენ უფრო მოდუნდეთ ან ხელებით გადააჯვარედინებთ. სხვათა შორის ხელებს გადააჯვარედინება, ფეხებს გადააჯვარედინება, როდესაც ბევრისთვის ძალიან ცუდი ჟესტად მიიჩნევა, ეს არის ერთ-ერთი გზა, ჩვენი მარჯვენა და მარცხენა ჰემისფეროები დავაკავშიროთ. რამე თუ მარცხენა ნაწილი, ჩვენი ხელი, ფეხი, თვალი და ეს ყველაფერი დაკავშირებულია მარჯვენა ჰემისფეროსთან, შემოქმედებით უნარებად. ხოლო მარჯვენა ნაწილი დაკავშირებულია მარცხენა ჰემისფეროსთან, რაც არის ლოგიკა, მამაკაცობა, მასკულინობა და როდესაც ჩვენ ხელებს გადავაჯვარედინებთ ფეხებსაც და მედიტაციასაც დავუმატებთ ამას, ხდება ესეთი რამ, რომ სინქრონში მოდის მარჯვენა და მარცხენა ჰემისფეროები, ნეირონები ერთმანეთს უკავშირდება, იზრდება IQ, ინტელექტი, მხედველობა, ძალა, ენერგია და ყველაფერი ისეთი მნიშვნელოვანი, რაც ცხოვრებაში წარმატებას მოითხოვს. აქ შეიძლება
აინშტაინის ერთ-ერთი ძალიან უცნობი ფაქტი, რომელიც ბევრმა არ იცის და დაფარული იყო აქამდე 8 წლის ასაკში მას ასწავლეს ესეთი რამ, რომ თუ სიბნელე შევიდოდა და წარმოისახავდა ამ დროს ნებისმიერ სურათს, ეს სურათი უნდა ესაუბრა პირით, რაც იმას ნიშნავს, რომ როდესაც მარჯვენა ჰემისფეროთი ჩვენ წარმოვისახავთ სურათს და შემოქმედებით უნარით ვხატავთ ამ სურათებს და მარცხენა ჰემისფეროთი, რომელიც ლოგიკასთან და პირთანაა, საუბართანაა დაკავშირებული, ერთმანეთს ვახმართ, მარჯვენა და მარცხენა ჰემისფეროები ერთმანეთს უკავშირდება და საგრძნობლად იზრდება IQ და ინტელექტი საერთოდ. შემოქმედებით უნართან ერთად. ინტუიცია. აინშტაინმა ეს ერთ-ერთი გამონათქვამი ვთქვათ, ყველაფერი წარმატების უკან და ცხოვრებაში ყველაზე ღირებული რაც არის, ეს არის ინტუიცია. ინტუიციასთან დაკავშირებული პირდაპირ მარჯვენა და მარცხენა ჰემისფეროები და ფეხების გადაჭრილებაც. გამოიყენეთ ხელები, აჩვენეთ ხელის გული. ესე პრობლემა ყოფილა საზოგადოებაში გაუბრუნეთ, რაც ვახსენეთ დასაწყისში. პირველ ყოფილების დროს მუშტით დადიოდნენ, როდესაც დაინახავდა ადამიანი, იცოდა, რომ ის ადამიანი გააბრაზებული იყო, აგრესიული იყო, მოსაკლავად მიდიოდა, ქვა ეჭირა ხელში, ამ დროს მალავდა, რაღაც მსგავსი იარაღით მოდიოდა. რაც მიანიშნებდა, რომ უნდა თავი დაგეცვა ამ ადამიანისგან, გაქცეულიყავი, მომზადებულიყავი ომისთვის და სხვა. როდესაც ჩვენ ხელის გულს ხშირად ვაჩვენებთ ჩვენს ინტერვიუებს, რომელიც შეკითხვას გვისვამს, ეს ქვეცნობიერულად ესაუბრება მას, რომ ჩვენ არ ვართ მტერი, ჩვენ ვართ სრულიად გახსნილები და მეგობრულები. აი მაგალითად, ბუდას ძეგლს დავუკვირდეთ, როგორი გამართულის ის ის და მარჯვენა ხელით ხელის გულს გვაჩვენებს, რაც ნიშნავს, რომ ის არის ადამიანი, რომელიც გასცემს ამ სამყაროში პოზიტიურ ენერგიას და არის სრულიად გახსნილი. გიბიძგებთ, რომ მათთან შეგვიდეთ კონტაქტში. ანუ ეს არის მასპინძელი გეპატიჟება თავის ცხოვრებაში. როდესაც ხელის გული იშლება, ეს გულახდილობას და ერთგულებას ნიშნავს, ლიმბური ტვინი იღებს პოზიტიურ დადებით მესიჯს და ინტერვიუეს კომფორტულს ხდის, უფრო მოშვებულს ხდის. მაგრამ როგორ უნდა გავაგზავნოთ ხელის გული, ხა ჩვენ ბუდასავით ვარ დავდგებით ინტერვიუს დროს. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ როდესაც დავჯდებით, ხშირად ისე ვისაუბროთ, რომ ხელის გული მასთან იყოს მიმართული, ანუ ხედავთ, რომ ხელის გულს ჩვენსას. აი მაგალითად, ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რომ ხელი გაუშალოთ, ღია ხელის გულის საჩვენებლად ამბობს ვუდი, ეს ისია მიმბული გადაჩენის ინსტინქტზე, თუ ჩვენ ვერ ვხედავთ პალმის ღია ჟესტებს, ანუ ხელის გულის ღია ჟესტებს, ჩვენ სიფხიზლეს გვაყენებს. ანუ მიანიშნებს იმას, რომ ჩვენ დავისვათ თავი, ეს არის თავდამსხმელი ადამიანი. თუ გინდათ მეგობრად შეგვიძლია გაშალოთ ხელის გულები. თვალის კონტაქტი. ეს როგორი რომანტიკულია ხოლმე არა, შეყვარებულები ჩახედავენ ერთმანეთს თვალში და რაღაც აი ენერგია იგრძნობა პლუსი და მინუსის კავშირი და რაღაც ნირვანაში გადიან. თვალის კონტაქტი უნდა იყოს ზომიერი. აი მცირე კონტაქტი ნიშნავს ნერვიულობას, შეხედავ გაიხედები, ხოლო ძალიან ბევრი აგრესიულია და მანიაკობასთან დაკავშირებული სხვადასხვა. დიდი ხანი გიყუროს ადამიანმა თვალებში, ეს არის ძალიან უხერხული რა, რასაც მიანიშნებს, რომ თქვენ უნდა გაიქცეთ. აი ესე თქვენში გვაქვს ჩვენ გაქცევისა და ბრძოლის მექანიზმი, რომელიც საფრთხის დროს იწვება და ხშირად დაკავშირებული ადამიანი, როდესაც თვალებში დიდ ხანს გიყურებთ ჩვეულებრივი საუბრის დროს თქვენ ხვდებით, რომ რაღაც არის ნორმაში, უნდა გაიქცეთ, ხო? წარმოიდგინეთ, ესაუბრებთ მეგობარს, ეს საუკეთესო რა. რომ თქვენ როდესაც ინტერვიუს ესაუბრებთ, უნდა წარმოიდგინოთ, თქვენ ესაუბრებთ ისეთ მეგობარს, რომელიც აი დიდი ხანი ერთად მოდიხართ, ბავშვობიდან ერთად ხართ. ამდენი ხანი უყურებთ მას თვალებში, იმდენი ხანი უნდა უყუროთ თვითონ ამ ინტერვიუს. ბარაკ ობამა ძალიან კარგი ტიპი არის იმ ხრივა მოტივაციური სიტყვებით გამოირჩევა, ხიარულებით გამოირჩევა და ესეთი გამონათქვამი არსებობს, რომელსაც მასაც მიეწერენ, რომ ჩვენ ყველა ურთიერთობაში ვართ სარკინი. როდესაც ჩვენ ცუდად გვექცემიან, ეს რადგან ჩვენ ვართ სარკე,
უნდა მივხვდეთ იმას, რომ თავის თავს გამოგვეც ეს ადამიანი ჩვენთან სულთან ქცევის დროს. და უნდა მივიღოთ რაიმე პერიოდულად. თუმცა გასაუბრების დროს ვიყავით სარკე ეს ნიშნავს იმას, რომ რასაც გააკეთებს ადამიანი, შემოიდებს ხელს პასთან შემოიდებს ხელს თმას გაეთამაშება, ჩვენც ისე უნდა მოვიქცეთ. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენც მისნაირი ვართ. რაღაც მეგობრული ვართ. აი ხედავთ მე და ის ერთნაირი ვართ. აი ესეთი ხრიკიც არსებობს, შეიძინეთ მეგობრები და ზეგავლენა იქონიეთ ადამიანებზე. მე-14 ტრიგად, ანუ ხრიკად არის მოხსენებული, რომ უნდა ვიყოთ სარკეები, გავაკეთოთ და მოვიქცეთ ისე, როგორც იქცევა ის ადამიანი, რომელიც გვისვას შეკითხვას და გადაწყობს, რომ ჩვენ სამსახურში უნდა აგვიყვანოს. გაიმეორეთ ინტეგრირებული სხეულის ენა და კომფორტულად აგზრუნოთ მას თავი. ხო, აი უნდა იაროთ თავდაჯერებულობით. სრულად მიმართოთ ჩვენი სხეული გაშლილად იმ ადამიანის მიმართ, ვისაც ხვდებით. უკეთესია რომ გულმკერდი მასთან იყოს მიმართული ხელის ჩამორთმევის დროს, რაც მიანიშნავს სრულად მასთან გვინდა კავშირი და დაახლოება სრულად ჩართული ვართ ამ პროცესში, ანუ საუბრის პროცესში. ერთ-ერთი ისეთი საიდუმლო რაც არის, ეს არის რომ მნიშვნელოვანია ფეხსაცმელები, ფეხები. შეიძლება გაიგეთ, ფეხსაცმელებია შუაში არიან ფეხები, მაღალხოსლიანი ხوار საუბრობს. ნუ მაღალხოსლიანი შეიძლება ვისაუბროთ მოგვიანებით, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მინდა რომ თქვენ დაუკვირდეთ ადამიანს, როდესაც ესაუბრებით. თუ მისი ფეხები არ არის თქვენსკენ მიმართული საუბრის დროს, ანუ მარცხნივ, მარჯვნივ და გაქცევისკენა მიმართული, თქვენ მიხვდებით, რომ მას უბრალოდ აღარ უნდა საუბრში მონაწილეობა და უნდა რომ დაგტოვოთ. შეიძლება ამას თქვენ არ აკეთებდეთ. საერთოდ არ უკვირდებოდეთ ადამიანის ფეხებს საერთოდ მიმართული საუბრის დროს. მაგრამ ეს არის ქვეცნობიერული მესიჯი, რომელთაც ქვეცნობიერში აგზავნით თქვენ მესიჯს, რომ ამდენად ჩართული ხართ საუბარში. როდესაც თქვენ საუბრობთ ადამიანს, მიაქციეთ, რომ თქვენი ფეხები იყოს მიმართული ამ ადამიანისკენ. ახლა მინდა რომ ყველა მონაწილე შეხედოს ეკრანს, რამე თუ ყველაზე კარგი გზა ადამიანს ასწავლოს რაიმე და დაჩეს ეს გამოცდილება არის საუკეთესო გამოგონება ვიდეო ფილმი. ეხლა ჩვენ ნახავთ პატარა მოკლე ფილმს, ვიდეოს, სადაც საუბარი არის თუ როგორ უნდა მოვიქცეთ გასაუბრების დროს. ყველა უყურებთ ეკრანს? დიახ. კარგით, მე ჩართავ ახლა. და მითხარით თუ გამოჩნდა. ჩანს ხო? კი, ჩანს და ისმო. როგორ მოვემზადოთ გასაუბრებისთვის? გასაუბრებაზე დაგვიანება დაუშვებელია. გამარჯობათ. რა კომპანიაა ეს? რა ვაკანსიაზე გასაუბრება? ეს ისედაც უნდა იცოდეს სამუშაოს მაძიებელმა. არაპუნქტუალური, მოუწესრიგებელი, არასერიოზული დამოკიდებულების მქონე კანდიდატი. მიამბეთ მოკლედ თქვენს შესახებ. მე გახლავართ გურამ ბახტაძე. დავიბადე ქალაქ მცხეთაში 1973 წელს. სკოლის დამთავრების შემდეგ ჩავაბარე თბილისის ტექნიკურ უნივერსიტეტში. მაშინ პოლიტექნიკური უნივერსიტეტი ერქვა. საკუთარ თავზე ავტობიოგრაფია არ უნდა მოყვეთ. ის რამდენიმე წუთი, რასაც დამსაქმებელი გაძლევთ, უნდა გამოიყენოთ თქვენი პროფესიონალიზმის დასამტკიცებლად და თქვენი მიღწევების აღსანიშნავად. შემდეგ გამონაწილეს ქუთაისში, სადაც ოჯახთან ერთად გადავედი და 4 წელი ვიმუშავე. გასაუბრების დროს მობილური ტელეფონი გამორთულ მდგომარეობაში უნდა იქონიოთ. ალო, არ მცალი 1 წუთი. მე დაგირეკო ხო? ცრავად. კერძო დრას სამუშაოს ასრულებით.
როგორც უკვე გითხარით, ქუთაისში ვიმუშავე 4 წელი. არანაირი ინფორმაცია მის კვალიფიკაციაზე და პროფესიონალიზმზე. კიდევ რა გაინტერესებს? დამსაქმებლის კითხვას კითხვით ნუპასუხებთ. თქვენი პასუხით უხერხულობას ნუ შეუქმნით გამსაუბრებელს. ბოლო კომპანიიდან რა მიზეზებით წამოყვედით? ნუ ბოლო ვიმუშავე კომპანიაში აშენე მომავალი, ხელფას მიგვიანებდნენ, სხვა სამუშაოს შესრულება მიწევდა. აი სიგარეტის მოსაწევად ვერ გავდიოდით 2 წუთი, აი ციხე იყო რა. ჩემზე ზემდგომი ვინც იყო, არასდროს არ იყო ხოლმე ობიექტზე. თვითონ უფროსობა შორის რაღაც შეუთავსებობა იყო და წამოვედი და ეხლა მინდა თქვენს კომპანიაში დავსაქმდე. არასოდეს ისაუბროთ უარყოფითად ყოფილ დამსაქმებელზე. ნუ დატოვებთ პრეტენზიული ადამიანის შთაბეჭდილებას და მოერიდეთ საკუთარ თავზე უარყოფითი ინფორმაციის თქმას. დაგვიხასიათეთ თქვენი ძლიერი და სუსტი მხარეები. ნაკლი არა მაქვს. იდეალური ადამიანი არ არსებობს. აი როგორც გითხარით, მაღალ სართულებზე არა კი მეშინია და რაღაცა, უბრალოდ აი ყვარი ადამიანი ზოგს უყვარს, ზოგს არა. მე მაგალითად არ მომწონს რა. დაასახელეთ ისეთი სისუსტე, რომელიც გამოსწორებადია დროთა განმავლობაში და ინტერვიუში ახსენეთ, რომ თქვენ უკვე მუშაობთ საკუთარ თავზე. თქვენის აზრით, რა უპირატესობები გაგაჩნიათ სხვა კანდიდატთან შედარებით? რატომ უნდა აგიყვანოთ სამსახურში თქვენ? იცით, იმიტომ რომ ზედმეტი პუნქტუალობით გამოვირჩევი და ვარ შრომის მოყვარე, ჩემზე მოცემულ დავალებას კარგად ვასრულებ, კარგად ვითვისებ იმას, რასაც მავალებენ ხოლმე. სრულობს. ფიცემ წამს ბოლო მაგვირვა. მოსწრებიდან საპირისპირო საკითხებს. მე ამ პოზიციისთვის უფრო კვალიფიციური და თავდაჯერებული კანდიდატი მჭირდება. გასაუბრების წარმატება არის დამოკიდებული თქვენს მზადყოფნაზე. იყავით თავდაჯერებული, იცოდეთ რას მოერიდეთ, იცოდეთ რა გინდათ, რას თავაზობთ დამსაქმებელს და ასე შემდეგ. ეს იყო მეგობრებო, ამით დამთავრდა დღეს ჩვენი პრეზენტაცია. შეკითხვები თუ გაქვთ რაიმე, ან შენიშვნა რაიმე? ora ვიდეოს რა შეიძლება იფასო არასათანადოდ ეცვა მე გასაუბრებაზე არასწორად და ფეხი თერზე ქონდა გადადებული და ნუ ეგ როლაპარაკობ და იქ ხო ვაფშე დაიგვიანა და პუნქტუალურობით გამოირჩევია ხო ეგ მან ზაგა თან ზედმეტი თან სუსტი ის უარყოფითი მხარე არ ქონდა ადამიანს რომ მაგარი სიმაღლეზე რო საუბრობდა ვერ გავიგე ანუ ესეთი შეში უნდა თქვათ თუ გაქვთ ან ესე სისტემა უნდა თქვათ რაც გამოსწორებადია მეაც ვკითხავ მე მაქვს ეს სისტემა მაგრამ ამის გამოსწორებისთვის მუშაობ ესე უნდა თქვათ საერთოდ ამ გადაცემა თქვა ესეთი შეში რომელიც საერთოდ შეიძლება არც იყოს დაკავშირებული ამ პროფესიათა ვაკანსიასთან ან უბრალოდ გამოსწორებელი იყო და ძალიან რთულია რომ გამოასწორო არა მაგაცმა ზოგადად ისეთი რაღაცები ლაპარაკარც ჯობდა ხმა საერთოდ არ მოიღო არა უსო საუბრებაზე ყველაფერს ვიოც ხილყურად თითოეულ ნიუანსიც მნიშვნელოვანია ნამდვილად თუმცა ამან არ უნდა დაგზავნო შოთა შენ გადმოაგზავნე ის ფანტას რეკლამა თუ რაღაცა კი პრეზენტაციაში არის ჩართული აი წინაზე გადმოაგზავნე სად არის ეგ სადეს გადმოწერის ლინკი ახლა გამომეპარა ხელახლა გამოგეგზავნა მომწერეთ კონი შეკითხვა როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო დიდი მადლობა მადლობა შენანი მადლობა ყველა სასწრაფისათვის და აქტიურობისათვის მადლობა საინტერესო იყო და შეუძლია წაკითხული მათმე წიგნის არის ბარბარა პიზი და ალან პიზი არის ავტორი და საინტერესო წიგნია და მსგავს ისინი შემდგა ასწავლისი ტრენინგი იქნება ძალიან მაგარი
ჩვენთანაც ოღონდ იანვრის დასაწყისის დასაწყისის ავარაუდო. თუმცა არ დავრეგისტრირებულა იმ სხეულის ენაზე და ისე დავამახსოვრე. კარგია რო არ დარეგისტრირდი გვიხარი. კიდე მიხარია რომ ჩემი სტაჟიორები ვერ შევიდნენ. კიდე კაი შევავსი ადგილისია და მე შევედი გმირულად. მიასე ვიყავი. ერთმანეთს მადლობა. ნუკა გაუძელი? არა, გამომაგდო და მე ძალიან გამიხარდა რომ გამომაგდო. ესეც მეგობრებო რა არის. მინდა რომ მე ვუდგე ძალიან გაგებ. შეიძლება პირველი პრეზენტაცია იყო, ვერ დაგეგმა სწორად. ხო და არ მინდა დაეთმოს უბრალოდ ის გოგონაც რა. იმიტომ რომ ვიზია საუბარი. ერთ-ერთი მეგონა, რომელიც ჩვენი მომენტუმის ქვეშ არის ის კომპანიაც, ორგანიზაციას და მან ჩაატარა ტრენინგი, რომელიც ცოტა მარცხით დამთავრდა და ამას ვსაუბრობ. არა უშავს პოზიტიურად. ვაიმე ბავშვებო, რო არ დაგიმალოთ, ეხლა 10-ში გვაქვს ტრენინგი, სადაც იმდენია დარეგისტრირებული, პირველი ნაკადი შეივსო, მე მგონი სადღაც 70 და მეორე ნაკადი ძლივს დავითანხმეთ ტრენერი ისევ 70 და 11-შიც გვაქვს და ერლის ისტრაფით ივსება კიდე და ჯერ 7-მდე დრო არის მიიღება. ძალიან ველოდები მე მაგ ტრენინგს, ემოციური ინტელექტის ტრენინგი რომ არის, ხო? ხო, კი. ველოდება მეგონი საქართველოსა. ზუსტად აქ 15,000 ნახვა და ალბათ 300 გადაცდა უკვე განაცხადი. მაგრამ რა იქნება ვნახოთ. დიდი იმედები გვაქვს ჩვენს. მეცი გაამართლოს რუსანებს. უნდა გაამართლოს, კი. 9-ის ტრენინგი გაამართლებს ვიცი, იმიტომ რომ იტარებდა თაზო ადრე, 19-ში თათიას ტრენინგი ხო ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ მოეწონა ყველას ადრე რო ჩაატარა და მოითხოვეს. ეს გოგო ვნახოთ აბა. უნდა გაამართლოს წესით. შეაფასებს ჩვენი სტაჟიორები. ლერის უნდა შევაფასებინოთ ჩვენი ტრენინგი 10-ში რო ჩატარდება. მნიშვნელოვანია თქვენი სიტყვა. ჩვენთვის ყველა სტაჟიორი სიტყვა, განწყობა და მოკიდებულება მისი კარგად ყოფნა მნიშვნელოვანი არის. გინდ სტაჟიორობის დროს და თანამშრომლობის დროს და გინდ ისე ცხოვრებაში. ჩვენ სადაც თქვენ შევხვდებით, აუცილებლად იგრძნოთ ძალიან კარგ დამოკიდებულებას და იმ დამოკიდებულებასაც ჩვენ მთელ ცხოვრებაში გისურვებთ წარმატებას და ამაში ხელს შეგიძლიათ. რა თქმა უნდა, რითაც შეგვიძლია ახლა აბარისთვის ვარ. ამისთვის. მოკლედ დაგემშვიდობებით. ყველანაირად რა. თუ კი ბატონო, წარმატებას და მშვიდობიან ხარეს. და კარგად. კარგი. დროებით შოთი გაჩი ერთი წუთი. შოთა თათბირი გვაქვს, ახლა ჩავატაროთ თუ რა გავაკეთოთ. ჩავატაროთ. აი რა ჩანს. შემართებით ვარ. მაშინ მივწერა თუ აი ესეთია მუშაობა ბავშვებო, თქვენც მე გამოცდით რომ იქნებით მენეჯერები, შუაღამეც თათბირი. კარგად. 24/7-ზე ვარ. წარმატებები. წარმატებები შენც ასევე. აიხარე, ასევე 7 საფამო ყველას. მარიამ, შენ გადმოინაცვლე. Bless. აი, ერთი წუთი წარდა, და გავთიშებარი. კარგი.